მართმადე ბლური სამყარო ნინო ბის დღესასწაულს აღნიშნავს. საქართველოს ყველა მოქმედ ტაძარში სადღესასწაულო ლიტურგია ღევლინა. ახალციხის მაცხოვრის ამაღლების ეკლესიაში ლოცვა დილის 9 საათზე დაიწყო. ზიარების საიდუმლო სახსრულების შემდეგ ტაძრის მღვდელმსახურმა მორწმუნეებს მიმართა და დღესასწაულის მნიშვნელობაზე ისაუბრა. არქიმანდრიტმა დავითმა მრევლს რწმენის გაძლიერებისკენ მოუწოდა და მშვიდობა უსურვა. წმინდა ნინო წარმოშობით კაბადოკიიდან იყო. იგი საქართველოში ჯავახეთის მთებიდან შემოვიდა. მასთან ღვთისმშობლის მიერ ბოძებული ვაზის ჯვარი ჰქონდა ხელთ. ქართველთა განმანათლებლის სადა მოციქულთა სწორის წმინდა ნინოს ქადაგებით საქართველოში ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად მეოთხე საუკუნეში გამოცხადდა. მართლმადებლური სამყარო საქართველოში ნინობას წელიწადში ორჯერ აღნიშნავს. 1 ივნისს მის საქართველოში შემოსვლის, 27 იანვარს კი გარდაცვალების დღეს. საქართველო აღნიშნავს წმინდა ნინოს დღესასწაულს. წმინდა ნინო არის საქართველოს განმანათლებელი. რელიგია შემოიტანა წმინდა ნინომ. წმინდა ნინომ და შეეწიოს წმინდა ნინოს მადლი მთლიანად საქართველოს. სრულად საქართველოს გელოცავთ ნინობას, მრავალსაერთ მისი მადლით ფარავდეთ, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ და მისი წყალობა არ მოკლებოდეთ თქვენს და თქვენს ოჯახებს.